Грипишем тхове бида миси превенции из гзеби. Ам темазе Яшвилис клиники с директорма пресс-конференция гамерта. Иване Чхайдзис ткмит цалс куэганаши грипишем тхове бис матеба мосаудналзе адре дайцхо да ам дроистуис куэганаши эгрец одебули Хонг-Конгис грипис вируси циркулирепс. Ромолсац коронавирусис мзгавсат магали температура сахсребис ткивили да хелис ткивили ахасиятепс. Миси гарчева ковидисган экиме бис ткмит мхолт тестиребис шедегадари шесатлебели. Специалистеби вараудобен ром шем тхове бис пикури периоди декабрь-январь икнеба. Амитом исини мосахлеобас гриппис сацинеагмдего вакцинациискен моуцодебен да ахсенебен ром 22 ноембрис чатрулит 19 мосахлеобиствис упасоа. Гаргеули прогнозис гакетеба джанмос ჯერ კიდევ სექტემბერ-ოქტომბერში ჰქონდა და აფიქსირებდა რომ პანდემიის მიმდინარეობისას 2-3 წლიანმა ეპიდსაწინააღმდეგო ღონისძიებებმა პრაქტიკულად მოსახლეობაში გააქრო გრიპის საწინააღმდეგო იმუნიტეტის მქონე ადამიანების ფენა. შესაბამისად, დამცველობითი უნარი გრიპის საწინააღმდეგო ანტისხეულების ძალიან ცოტას აქვს მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში, ამიტომ მოლოდინი რომ ეს შემთხვევები იქნება უფრო მეტი ვიდრე პანდემიამდე პერიოდში реалурат арсебос. Эс ари ძირითადად ეგრეთ წოდებული Хонг-Конгის ვირუსი H3N2 ტიპის ვირუსი და ერთეული შემთხვევები ფიქსირდება 2009-2010 წლის პანდემიის H1N1 ტიპის ვირუსის. აბსოლუტური უმრავლესობა არის H3N2 ტიპის ვირუსი. იცით 15 ნოემბრამდე იყო გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია უფასო და კიდევ ერთი კვირად გაგრძელდა, ასე რომ 22 ნოემბრამდე განსაკუთრებით ეს ეხება იმ ადამიანებს, რომლებიც რისკი ჯგუფების კატეგორიაში შედის. ეხლაც გარკვეულწილად დაგვიანებული აქვს გრიპის შემთხვევების მატება დაიწყო. ამისათვის ყველაზე კარგი პერიოდი ოქტომბრის ბოლო, ნოემბრის დასაწყისი იყო, მაგრამ იმის გათვალისწინებთ, რომ ჩვენ გრიპის შემთხვევების პიკს ველოდებით დეკემბერ-იანვარში, ალბათ ეხლა ამ შანსის გაშვება ხელიდან არ იქნება.